მოგესალმებით მეგობრებო, რამდენი ხანია მე და ჩემ ორქიდეებს არ გადაგვიღია არაფერი ვიდეო. დღეს გადავიტანეთ დენდრობიუმი ბერიო და კიდე გადავიტანეთ ბაშმაჩოკები სამი ცალი და ეხლა გადაგვაქვს ვარდისფერი დენდრობიუმ ნობილე. აი ესე გამოიყურება, მზეზე იდგა მთელი დღეები. ხვალიდან ვეცდები რომ მზეზე აღარ დავდგა ეს, სადმე ისეთ ადგილას მოვათავსო და ცოტა დამწვარი აქვს ფოთლები, მაგრამ მშვენივრად განვითარებულა, აი ხავსიც გაზრდია, ფესვებიც ძალიან კარგ მდგომარეობაში აქვს. ხავსიც გაუკეთებია და დიდი უზარმაზარი გამხდარა ჩემი დენდრობიუმი. გადავსვამ ამას აი ესეთ უზარმაზარ იმაში, ქოთანში, აი ამაში. უფრო სწორად ჩაუყრი გამზადებულს, აი ესე პერლით შერეულს, ვაი, ორქიდეას პერლით შერეულს ჩვეულებრივ ორქიდეას იმას ორქიდეას რა ქვია, სუბსტრატს და ჩავსვამ ამას ესევე პირდაპირ. მერე მოვწყავ და შეიძლება წვიმაშიც დავტოვო, არაფერი არ მოსცის ამას გარეთ ჩვეულებრივ წვიმის ქვეშაც უფრო კარგად არის ხოლმე. მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისათვის. გვაპატიეთ ესეთი სახელდახელო ვიდეოები, მაგრამ ჩვენ სულ ესეთი ვიდეოები გვაქვს. ანუ დენდრობიუმ ნობილე ძალიან კარგად ხარობს, ადვილი მოსავლელია, როცა გაგახსენდება მაშინ რომც მორწყა. უპრეტენზიოა და ძალიან ლამაზი ყვავილებით გვახარებს ხოლმე და აი ესეთი პატარა შვილიკოებიც ამოაქვს და ამ შვილიკოებს რო გადარგავ, ისინიც ძალიან კარგად ხარობს, მრავლდება და არის ბედნიერი ესეც და ჩვენც. მადლობთ ყურადღებისთვის.